რომელზე ვარ? აჰა, მე 11-ზე. მეგობრებო, ლაიქებს მოიპოვეთ შემდეგნაირად. მოდი ეს ტაიმერი გავაქრო. ესე იგი. ტურნირი იწყება. 15 ლაიქზე მეტს თუ დააჭერთ ერთდროულად არ მუშაობს, უფრო ნაკლები უნდა ალაიქოთ. სამწუხაროდ. მაგრამ მუშაობს სინამდვილეში. ეხლა ვცადე ბასილევსი და ავედი მე-19-ზე არაფრიდან და საკმაოდ სწრაფად. კი, მაგრამ ძალიან ბევრ ლაიქს არ აჭირო, ცოტ-ცოტა ლაიქს აჭირე. ცოტ-ცოტა ლაიქს დააჭირე, ავუშვი 15 ჯერ დაალაიქე, გაჩერდი, დაალაიქე, გაჩერდი და ეგრე ახვალ. ო, არ ვიცი ბრო ეგ არის ჩელენჯი. დიდხანს რო გიჭირავს ხელი გონია რომ ბოტი ხარ და არ ამატებს. გო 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 გო. კაი, всё. იწყება თამაში სამოთხის სუნი versus კავკასიონი, ჩვენი ტურნირის semi-final ნახევარფინალი, უფრო სწორად. ტოპ ლაიქერს გადაეცემა სკინი, ტოპ კიდევ ვინ არის? დაიწყო ტურნირი, всё. წარმატება. ერთმატჩიანია best of 3. Best of 3 არის, best of 3 და ტურნირი ის არის best of 5 არის ფინალი. ნახე 600 ჩვეულებრივად დახვედი ბასი. ხო? ცოტ-ცოტა მეგობრებო, ცოტ-ცოტა ალაიქეთ და ამოხვალთ ზემოთ. ბექა, მადლობა სკინი, მადლობა გიფთებისთვის ბრო. ესე იგი ტოპ გიფთერი, ტოპ ლაიქერი იღებს სკინს დღეს. კი ბრო, გემატება. და 10 ქენი, 10 ქენი, 852-ზე ხარ ეხლა. აა, ეს ფავორიტი პლეიერის გათამაშებაც მე არ გვითხოვ ჩემ, მოიცი, მოიცი. როგორ? ზი გემატება შენც. ფუტკარა გემატება ბრო. ხალხის ფავორიტი. ხალხის ფავორიტი, yes. ესე იგი, მოიცა, ეგ როგორ უნდა შევაგრო? კაი, დაიწყო თამაში. всё, всё, გვეყო გიფთები ცოტა ხანი. ცოტა ხანი გვეყო. ფორის დაგაკეთება ცოტა. მე რამდენზე ხარ? ლევან, მე რამდენზე ხარ და მე 6-ზე ბრო, მე 6-ზე ხარ ლევან. აა შეიძლება ხმის მიცემა ესე იყოს კი ბატონო. ხალხის ფავორიტი? ხალხის ფავორიტი, ხო, ეგეც კარგი იდეა. წავიდა თამაში, ესე იგი ბანები წავიდა რივენი, იასუო, ლუშენი, ხმა არ ნახოთ რამდენ ხანს გამიძლებს, ამიტომ ნახევარფინალებს შედარებით ნაკლებად მოვინდომებ. აჰა. კერასინკა დაიბანა, რივენი აქეთ, იასუო. მეც მომისმენ ხოლმე ასო, მე უკვე ვთქვი ეს ბანები. აქეთ კი, აქეთ დაიბანა ისა ვიეგო, კერასინკა, როგორც ბასილევსმა თქვა და ვარუსი. აუ, კაი, კაი, ეს უკვე სერიოზული თამაშია, ნახევარფინალი. ვა, ეს არ გვყავს დამატებული. ეს არ გვყავს დამატებული სამწუხაროდ. სარისკოა მეგობრებო, მაგრამ არა უშავს, იმედია მალე მოხდება ხელი. Backup device-ი არ გვაქვს დამატებული viewer-ებში. მაგრად მეზარებად. დასტაკარ სხვასაც დაუთმე ბრო. სტრიმი დიდხნიანია. დაწყებულია სულ რაღაც ნახევარი საათის და სტრიმი შეიძლება იყოს 6 საათიანი, ბრო. შანსი ყოველთვის გაქვს. აბა ესე მარტივად სკინის მიღება, არ ვიცი. ალაიქეთ მანამდე მეგობრებო. მადლობა follow-ისთვის, მადლობა follow-ისთვის. ნაუტილუსი. ო, ორიანა, late game champions ხედავთ. Sexman for win. ოკეი, შემდეგი თამაში Sexman versus Hollow. ორიანა მაოკაია. ამბესა. ამბესა რაღაცა ხშირი ფიქი იყო. მე-10-ზე ხარ ბრო, მე-10-ზე ხარ ფუტკარ. ესე იგი ამბესა, ხო, ამბესა broken-ი არის მეტაში, ანუ მოდი ჩუმად ვლაპარაკე. ვაი არის ასევე მეტაში 7-ზე. ეზრიელის ძალიან მაგარი თამაში ვნახეთ გუშინ. ამის რა უნდა? ეს ცოტია ამას. ხო, დოვდის ძარბზე არის. ნაუტილუსი ეზრიელი, ვაი. საინტერესო. რომ ეგ ლინკი ჩამიგდო. 14-ზე, ეს, აჰა. და მე ვნახავ ხოლმე და ვიტყვი. 14-ზე. ცოტ-ცოტა ალაიქეთ, ცოტ-ცოტა 10, 15. ერთიანად ბევრი არ დაალაიქოთ, თორე არ მოემატება. Offensive style. აჰა, იუმის იქით წინავს. ეხლა ვნახოთ ბასილევსი თავისთან გახსნას. ვსო. მე რამდენად. შენ დაეხმარე მაგათ რა. გიორგი ცერცვა? დაზუმე უკან. გამოზუმე. კონტროლი და დასკროლ. აი ეს. გიო ცერცვა საერთოდ არ ხარ ტოპებში. ჯერჯერობით არ ჩანხარ. არა, ეგ არ მუშაობს, ეგ არ მუშაობს. ცოტა უნდა გამოუშვა. ცოტა უნდა გამოუშვა. შეიძლება ნელ-ნელა ემატება, ვნახოთ. არა გაბრიელი ვახ, sorry, გიორგი რატო? კოსმიკია მოვიდა მაღლა ნელ-ნელა. კოსმიკ hello. ხო, გაბრიელი, sorry bro, გაბრიელი. რატომღაც თავში სულ გიორგი წარმომედგინა, ამდენი ხანიო სტრიმზე რო ხარ ხოლმე და. ვნახოთ, ვნახოთ. ეგ არა bro, ეგ არ მუშაობს. ეგ გონია რომ ბოტი ხარ. უნდა გამოაგზავნო მაქსიმუმ 15 ერთდროულად. ეს 15 საიდან? დავამუყა მე რომ დასტაკარი ეგრე აკეთებდა და მეც ბასილევსზე ეგრე გავაკეთე და მარტივად ამოხვიდა. კაი, შევეშვით ეხლა ლაიქებზე ბევრ გარჩევას. წავიდა. შემდეგი არის ზაიას ბანი, აქეთ ოლივიერ და კორკი. მშვენიერი ბანები არის. AP აკლია, ესე იგი რა აკლია? Red team-ს აკლია mid laner და top laner-ი, blue team-ს აკლია ჯანგლი კი არა და ბოდიშ ვიხდი. ჯანგლი შეიძლება აკლია, შეიძლება არ აკლია. AD carry ვაჭველი აკლია. ამიტომ ზაია დაუბანეთ და ჩათვალეს, რომ top laner-ი არც ერთი არა აქედან. მაოკაი საუბრობთ საპორტი, ამბესა ჯანგლი. ლუქსი მეტაშია ყველამ ვიცით. აჰა. დაგოფოლოვეთ მეგობრებო. ხშირად ნახავთ ლოლის თამაშს დასტაქარი. გადაგასწრო. აა პრედატორი ალაიქებს. JD ძალიან მაგარი. მემატება პრედატორი? კი, შენ ეხა მოხვედი, ეხა მოიხოდე შენ, მე-19-ზე ხარ. გამორთე ეგ ტელეგრამზე ცაცელი არ. კაი, წავიდა. ვაუ, აურელიონ სოლი, როგორც იქნა საინტერესო ჩემპიონები მეგობრებო. ჩემპიონატზე აურელიონ სოლი, არტროქსი. ო, გავერთობით. ესე იგი სოლი მიდზე, არა, რა ხდება? ურიანა საპორტზე, რა ხდება? აი ურიანა AD carry არ ყავთ, ორი AD carry აქეთ არ ყავთ. JD თამაშობს, JD თამაშობს, yes. ხო თამაშობს JD. ხო. აქეთ რაზე ამბობ? ამ ჩემპიონატზე ხო არ ამ ჩემპიონატზე თამაშობს, ეხლა არა. ეხლა არ მოუწია. ესე იგი ლოცულობთ რომ არ გამოირთოს. მოდი ამას გავასწორებ აქ შემაშალა, ბოდიში ვიხდი. სექსმენებშია ხო? ნახეთ ალბათ რომ მოქმედებს ველის თორის ფასდაკლება. რაღაც ეგეთი, კი, სექსმენ. JD სექსმენებშია ყომარობს ბევრი. კი, სექსმენის თუ რა. კი, შემდეგ თამაში, შემდეგ best of 3-ში იქნება შესაბამისად. რაკანი ეზრიელი, ბოტზე ლუქსი მიდზე, მოიც. რა ხდება? რა ხდება? შენი ეს რა ხდება? თან ნაუტილუსი ტოპზე? შეიძლება. ხო. ბარო, ფავორიტი რომელი არიან სექსმენები? ჰოლოუ არის ფავორიტი, ვიცი ზუსტად. სექსმენები, აი აქ ესეც ყველა მაგარი თიმია, ყველა ფავორიტი არის. მე ვიტყოდი რომ ყველაზე დიდი გუშინ ჩატიდან გამომდინარე ფავორიტი ჰოლოუ არის. თუმცა არავინ არ იცის. ლუქსი თუ დაიჭერს არტროქსი მარტო გაიტანს სამ ჩემს. ო კობა, შენ გიცნობ ბრო ლაიქებიდან. ტოპებში ხარ, მეხუთეზე ხარ ლაიქებში. მშვენიერი, არა, ადრედაც მახსოვს შენ მშვენიერი ინსაითები შემოგვთავაზე ყოველ ჯერზე. რაღაცა შუა შევდი. Yes. არ ვარ ეგ ლუქს. რა კარგი იყო კოსმიკ. სექსმენ შემდეგია ბრო. ეხა არ თამაშობს სექსმენ. არა, ოკეი, მისაღებია, მისაღებია. ვერა. ამაზე მაღლა ვერა გაქვს ვინმე. გააგდე სანამ დაიჭრა. გაწუხებს რა. დავაპაუზებ. დავაპაუზებ. დაახლოებით ერთწუთიანი პაუზა. ბექა მორნინგსტარი მიიწევს ტოპებში, გიფთებში. ტოპ გიფთერი, ტოპ გიფთერი მიიღებს სკინს. ასევე. ამბესა ჰაიპერ ქერი. გვინერს ტოპი არა. უი, გიფთერები არ ჩანს? რა ამბობ რა დასანერვია კი. გიფთერები არ ჩანს. შემიძლია დავამატო ტოპ გიფთერებიც. არა თვითონ ბექა მორნინგსტარი ლიდერობს. ეწერება ტოპ გიფთერს რამდენი აქვს დაგიფთული და შენ რამდენი გაქვს დაგიფთული იცი და ამიტომ აქედან შეგიძლია ნახო რა. სწორი ფოკუსინგი აქვს ქართველებს. Yes. ო, უკე რა ამოვიდა ზემოთ. Easy 0-2, ანუ აგებს კავკასიონი? ო, ფულენა ეგრევე პირველ ადგილზე გადავიდა და ჯერჯერობით ფულენა იგებს გიფტს, გიფტს კი არა და სკინს. კაი. სკინის გაცემა და დანარჩენი რაღაცების გაცემა მოხდება ჩვეულებრივად დაგიმატებთ მეგობრებში და გამოგიგზავნებთ გიფტს, როგორც კი შევცვლები. იუმეკო. და სკინზე სტრიმზე მოხდება სკინების გადმოცემა. ჯერ მე-11-ზე ხარ მოკერ. ისევ იმდენზე ვარ და ეხლა ვსო, გავიდა ერთი წუთი. პრედატორ, მოგემატა ბრო? ოღონდ ცოტ-ცოტა უნდა ალაიქო. დაშენილებული გაქვს? ვაი. დაიწყო თამაში. ესე იგი ბოლოს ვინცაც წავიდა, ნაუტილუსი წავიდა ტოპზე, საინტერესოა გრასპით. არტროქსი ტოპზე, ასევე კონკვერერით, სკრაქსი versus NBM Mob. რას ფიქრობთ მეგობრებო, რომელი მოიგებს? მე ჩავიძირე? ო, აქ უკვე დასცხეს. არა, არ კი, ჩაიძირე, შენ საკმაოდ ჩაიძირე. ნებისმიერი სკინი, ნებისმიერი სკინი, yes, რომელიც შოპში ყიდვადი არის. რომელიც შემიძლია მე შევიდე და დაგიგიფტოთ, უეჭველი შევდივარ და გიგიფტავთ გამარჯვებულ ლაიქერს და გამარჯვებულ გიფთერს. მე დავაი შენ არ ვიცი. ეს რა კანი მიდზე არიან? ლუქსი ორიანა. კი, როგორ არ არის ბრო? Wild Rift Georgia. აქ რა? მიდზე რა საინტერესო რაღაც და აი ეს არის ცოტა უფრო ისეთი თამაში, რომელიც მე კარგად არ მესმის. ესე იგი ორივე საპორტმა გადაწყვიტა რომ მიდი დაეტოვებინათ ბოტი, ანუ AD carry ნახე რა ხდება. ლუქსი არის ბოტზე. რაკანი მიდზე რა ხდება, სულ აირია თამაში რეალურად. აქ იციან სავარაუდოდ რომ მასტერა თავისი ტოპზე რა ხდება საინტერესო არის. ნუ არაფერი არ ხდება განსაკუთრებული რეალურად რა. ბოტკარ. ბოტკარ შენ ჩაიცე მე-13-ზე ბრო. ესე იგი რა ხდება მიდზე და აურელიან სოლი ერთში საკმაოდ სუსტი არის, თითქმის არაფერი არ შეუძლია. კი, ძე გეტყვი ცოტა ხანში, უნდა ალაიქო ბრო და ტოპებში გაიჩითო. ოღონდ ბევრი ერთდროულად არ უნდა ალაიქო და მოხვდები ტოპებში და ტოპ ლაიქი, ტოპ ლაიქერი სტრიმის ბოლოს მიიღებს სკინს. ტოპ გიფთერი მიიღებს სკინს. მადლობა. იუმეკო ლუ unknown. ო პანტერა. პანტერა. Unknown-ი ეგრევე იღებს სკინს თუ ესე დამთავრდა. NVM Mob-ი არის საუკეთესო ადამიანი საუკეთესო პლეიერი Wild Rift-ში ისტორიაში. ვა, რა საინტერესო. აი ნახეთ. ფოლი უნდა გაკეთდეს ისე Facebook-ზე სასწრაფოდ. და ხმის მიცემა. მოდი აქ გავაკეთოთ მერე ფოლი ამ თამაშის მერე. არა უშავს არ გვეჩქარება. ესე იგი აქ დაივიარე ეგრევე მე ხუთე ლეველზე ვარ, რატო გაჭედა რავი არ იცი, ცოტა გაჭედა. თქვენ. ნუ მოკვდა პირველ first blood-ი არის კრაქსი და დაადაივეს. აქ რა ხდება? რა საინტერესოა რატო გაჭედა? აა დაბუსტული არ მაქვს ინტერნეტი. შეიძლება მაგიტო, იმედია მეც აღარ გაჭედავს. და ისე არა მიდზე პრაიო გქონდეს და სულ და სოლ sky wave clear-ი აქვს. სოლ sky wave clear პრაიო გქონდეს და სოლ აა ვა რა საინტერესო. მადლობა ზე დაგვიხმარე ხოლმე. აგერ შემოვიდა რესინერი ის რომელსაც შემდეგ ხელში ვიხილავთ რიფტზე. ესე იგი ზეგუნით რა ეგეთი რაღაც რომ მიდის პრაიო ჭირდებათო. იქიდან გამომდინარე რომ სოლი ძალიან კარგად ფუშავს, ეგრე გაიცვალნენ იმისთვის რომ ობჯექტივებზე მერე და ჯანგლში და ვიჟეზედათ კარგი კონტესტი ქონოდათ რა. ცუდად ვარ. მოყოლოს, მაგის მაინტერესებს რომ მიგებ. ხო, შევიდა. როგორც იქნა ექშენს ვხედავთ მეგობრებო, მაგრამ ჯერ არ საკმარისი დემეჯი აქვს ყველას. განსაკუთრებით სოლს. ვა, როგორი საინტერესო თამაში წავიდა. ესე იგი 1000 გოლდიანი ლიდი რედ თიმის სასარგებლოდ ერთი კილი აქვთ. ჯერჯერობით რასაც ვხედავთ, ვიჟენი და კონტროლი რუკის უფრო აქვს red team-ს, ვიდრე blue team-ს. არა, მეშლება. საკმაოდ თანაბარი არის ნაუტილუსი ერლიში. ნაუტილუსი სულ აჯობებს ერლიში. ვაუ, ნაუტილუსი აჯობებს არტროქს ერლიში, რა საინტერესოა. მაშინ ყოფილა ქართული ტურნირი და არ ვიცოდი მასეთი ინფოები რო არ გამომრჩევ რა გავაკეთო. დამაფოლოვე ბრო. ეს არის ქართული ტურნირის ვაუ, ილომი ფერიშვილი შემოვიდა. და Facebook ჯგუფშიც გაწევრიანდი. Facebook ჯგუფშიც გაწევრიანდი. Wild Rift Georgia. კიდე ერთი დაივი, კიდე ერთი დაივი არტროქსზე. ნახე, და ვერ კლავენ, ვერ კლავენ. ვაუ, მოკლეს. და გადარჩნენ ყველა. ძლივს მოკლეს სხვათა შორის ჰილი რო აიღო ვერ მოკლავდნენ. მაოკაიმ ნახეთ, მაგრამ. აზრი არ აქვს. სოლიც მოდის მიდი, მაგრამ დააგვიანებდი. არ დაგვიანებ, არ დაგვიანებ, ეს ასწრაფდება ეხლა და ვეჭველი დაიჭერს ერთი. მშვენიერი ქილი, ერთი, ამას ვეჭველი ვერ მოკლავენ ნაუტილუსს, იმიტომ რომ სქელი არის ძალიან. რობი გიმოძრავე ბევრ. აჰა. რახელი, იციან რახელი არტვარქს, არტვარქს თუ გაიფიდა მე ამ დღისას. მიდზე რა ხდება, მიდზე ჩავიდა არტვარქსი და ნუ შენ ჩხუბობენ პრაიოსთვის. აი ამ ბესას უტი აქ იქნება ძალიან საინტერესო, ეზრიელ ქეში აქ ალბათ და ვერაფერს ვერ უსვამენ. მე ვიტყოდ რომ ტყუილად დახარჯა აქ ამ ბესამ ულტი. კი, jungle pass-ი ამ ბესას დაბლიდან უნდა დაეწყო ეზრიელ ორიანას ლენი მკვდარი არის, რას აკეთებენ? აჰა, ეს არის ლეგენდარული ლენის შემჩნევები და საინტერესო ინსაითები. დასტაქარი არ ჩერდება, ვინმე არ ეწევა. ვა, ლევანი ამოვიდა მეოთხეზე. ლევანი და დარსალია ამოვიდა მეოთხე მეხუთეზე, ყოჩაღ მეგობრებო. ოპა! ისევ არტროქსი არ გაახარეს, აი ეხა უკვე ძალიან მარტივად მოკლავენ. ლუქსის ულტიც ყოველ ჯერზე იქიდან ეხმარება. მოკვდა, კინაღა მოკვდა, ეზრიელი წავა. კინაღა მარიცვლება. კინაღა მარიცვლება ნამდვილად არ ექოლებს აქ ხედავს ყველა მკვდარი არის. აა ფლეში დაახარჯეს ეს ბეითი იყო თუ გაქცევა იყო, დრეიქს იღებს ამბესა ამასობაში. სამაგიეროდ ტოპ ლეინი წესით რედ თიმის არის, მაგრამ ესდაც ვერ იტყვი. იმ დროში რა დროში რაც რესურსები ჩაიდო არტროქსის დაჯაგვრაში, მოიხოდა აურელიონ სოლი. რო ესე უნდა გრაქსის რაცი არა ადიდად უბრალოდ საპორტ ჯანგლი არ ასხვევენ. რას ბრალი არა ადიდად უბრალოდ საპორტ ჯანგლი არ ასხვევენო. ვაუ, საინტერესო ინსაითი. აუ როგორ ხმა როგორც კი დამიბრუნდება, რა საინტერესო სტრიმები უნდა მოვხოდო, educationალი თქვენ არ იცით. ამხელა აა, yes, yes. კი, 0.1 მილიონი ლაიქი. ეხლავე, ო, მშვენიერი ფაითი, ბოლოს ლუშიანი იღებს რიფთ ჰერალდს, აქ კლავენ სავარაუდოდ. ეს 5-4-ზე იყო, ორიანა არ ყავთ ამათ და ლუქსი ჩამოსული იყო. კი, 5-4-ზე იყო ფაითი და შესაბამისად შეეცირა კიდევაც ამ ყველაფერს ბლუ თიმი და ჰერალდიც. ბილდებს უცებ. მოსიარულება არ დევს გადააქციეს გრაქსიო. ჰარდ სტილი აქვს ნაუტილუსს. ლუკიონ, ის გრაქსის რო მიჯახით რომ პირადი ინტერესები არისო ეხა აქ რაც ხდებაო, არ არისო ეს როტაციაო. ანუ ჩაგრავენ ახლა გრაქსო სპეციალ. It's private ხო? Personal. სტრიმებზე რო არის ხოლმე. ნახოთ ორიანა მთელი თამაშია ცდილობს გაიტანოს ტავერი. 4000-იანი გობლინი. გამწარებულის გრაქსი. აუ, იმენა. შეაფრინა ეგრე. X1 for win. უკვე late game-ში დევსზე უნდა იყოს და სტილზე. ო, ბლუ უნდა იყოს დევსზე, რა საინტერესოა ბრო, მე მგონია რომ პირიქით უნდა იყოს. ბლუ. აა, უკვე late game-ამდე, მართალი ხარ, გეთანხმები, კობა. კობა, შენ რაღაც კარგი ცოდნა გაქვს Wild Rift-ის ან LoL-ის და იქნებ რაღაც coaching გამოცდილებაც გქონდეს, არა? და მეორეთი ალაიქებს, ხო? მოიცა აქ რა ხდება? არაფერი, მიდზე გადადიან. თამაშლის? აა, ნო. უბრალოდ კარგად გესმის აშკარად. ვიჟენი გაწვიმინდა ცეზარმა. ზუსტად. მიდზე ბოტზე რა ხდება? საინტერესოა რა ხდება. ორიან ქვემოთ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. ქვემოთ მშვიდად ფარმავენ, ლუქსი ულტებს ახმარს შორიდან და ორიანა ჯერჯერობით წავიდა, სალამი ყველას, პატარას თუ კელას. ვაუ, ვაუ, ხედავთ? მოიცა, ერთი წამი, ორიანა წმინდა არის? კი, წმინდა არის ორიანა. არ მეშლება, ხო? კი, წავიდა ალბათ. აქ რა მოხდა? მეგობრებო, ხედავთ ტოპებში ვინ გადმოინაცვლა მანამდე? დარსალიამ გადმოინაცვლა ტოპებში, მეორე ადგილას არის. ვაუ, რამხელა დემეჯი ეზრიელისგან, რამხელა დემეჯი ხალხო. ჯუზო, ჯუზო, ნახე ზემოთ რა ხდება, ისევ ადაივებენ არტროქს. აი როგორც იქნა ასვავს ჯანგლერი, როგორც იქნა ჯანგლერი და აქ ვერაფერს ვერ შვება რედ თიმი უკვე. არტროქსის ცოტა მოიხოდა. 4000 გოლდ ლიდი დაიჭირეს ნაუტილუსს, საერთოდ აქ ეგრევე გააქრობენ ნაუტილუსს. არა ეგრევე არ გაქრა, თუმცა ეგ საკმარისი არაფერს არ არის. გააქრეს, მაგრამ რაკანი უზარმაზარი ულტი, მე მგონი თითო-თითოს მოკლავენ, მიუხედავად რომ რაკანი შემოვიდა. ვაუ, მაინც რამხელა დემეჯი. მაგრამ ვიცით რომ არტროქსის სიძლიერე. ო, ეს გაინტვა იყო მასტერ, ბრავო, W დარესეტებული აქვს, მაგრამ მე მგონია რომ აქ მაინც ვერ გადარჩება. მოდი ეს შევინახოთ ჰაილაითებში, მშვენიერი თამაში იყო. აბა ორიანა ლუქს შევხედოთ ცოტა ხანი. ხო, YouTube გასტრიმე. არა, სასაყვარლები არიან ერთმანეთს და TikTok-ზე იქნება, TikTok-ზე. ორიანა გაფრენს, რა? აქ მე მგონი ეს ორი პლეიერი mid late game-ში შეუერთდება საერთოდ თამაშს ჯერჯერობით. თამაში არ არის. ჩვენ მეგობრებო, ვინც გვიყურებთ, ცოტა მოგვიანებთ იქნებ გამოხვიდეთ და დაგვასაპორტოთ. კენენი კაია, ბრო, როგორ არის, მაგარია ძალიან. საპორტ ტრანდლ დასანერფია, კი. ატროქსი მაინც რო იყო, მაგრამ ატროქსი, აჰა, ესე იგი, საინტერესო არტროქს, მოდი გვანახე ბილდები. ბილდები. კი, არტროქს აქვს აღებული უკვე პირველი აიტემი და ჰარტსტილი აქვს. ხო, ჩამოწი უკვე ბევრი ვერ დაინახავდა. რომელზე ხარ ბრო და გეტყვი ეხლა მე მასილებს გადართე ეს აქ. პირთა ხარ მე-15-ზე. მეგობრებო, ცოტ-ცოტა უნდა ალაიქოთ, ცოტ-ცოტა, ბევრი არა, ცოტ-ცოტა, 10-10, 15-15, რომ მოგემატოთ, იმიტომ რომ სხვანაირად არ გემატებათ, იმიტომ რომ სხვანაირად ფოტკარა. ფოტკარა, ქვემოთ ჩადიხარ ნენელა, ბრო. შენ ბევრს ხო არ ალაიქებ ერთდროულად, ბევრს ხო არ ალაიქებ ერთდროულად. უპრობლემოდ აიღეს დრაკონი რედ თიმმა. არ არის, როგორ არის, ბრო ლიმიტი 15-15, 10-10 ალაიქებ, ზემოთ რა ხდება? ესე იგი დაუსრულებელი სავარაუდოდ აქ რაც უფრო დიდხანს იბრძოლებს ეს ორი დუო, მით უფრო აწყობს ნაუტილუსს, იმიტომ რომ ჰარტსტილის სტეკებს აგროვებს და თუ ვერავინ ვერაფერი ვერ მოკლა, არტროქსი აქედან ამ ესეთი გაწელილი ფაითებისგან არაფერს არ იღებს. ფიდლის გარდა ძალიან ბევრს AD carry-ებს ბევრს აქვს, ბრო. მოდი ვნახოთ ორიანა სად გებიან. არტროქს აქვს. ძალიან ბევრს აქვს. ოპა, ოპა, შეახტა ეზრიელი, მაგრამ კი, კატარინა, კი ბატონო. ესე იგი, მეორე თურეთი გაიტანა რედ თიმმა, ჯერჯერობით უგებენ 5000 გოლდიანი ლიდი. Late games, ესე იგი, იციან რომ ვერ გაიტანა, ბოდიშ ვიტყვი. ბოტ ლეინი გავიტანეთ, გაიტანეს რედ თიმმა რა შუაშია გავიტანეთ. დიანა, კატა, ბევრნი არიან, სამირა, იეს. კარგი კითხვა იყო ისე. მართალია დასტა პირველზეა, მაგრამ ხო ხედავთ, დარსალია არ ჩერდება. როგორც ეს რენის შენიშვნა მიიღეს და აგერ ჯანგლის საპორტი მოიწევს, მაგრამ დააგვიანა. კიდევ ერთხელ და ნახეთ, კიდევ ერთხელ მოკლეს კრაქსი თავერის. არა. ამჯერად უკვე ორმა პლეიერმა, იასუოს ძმა. იასუოს ძმა იონეს ხო? კრაქსი მეცადე. ოპა, აქ უკვე ძალიან ავიწროებენ. კი, უკვე ძალიან ჩაგრავენ, არაშვილო თამაშობს აქ რაკანი შედის, გამოდის, შესვლა და გამოსვლა და რაღაცა ვერ მიიღმა თავისი Q, მაგრამ არა უშავს, ლუშენი უზარმაზარ დემეჯს აქვს, DPS-ი აქვს უზარმაზარი. ძალიან კარგად თამაშობს, ეს FF15. ჯერ არა ბრო, red team-ს პოტენციალი აქვს ცოტა მოგვიანებით, blue team-ს პოტენციალი აქვს ცოტა mid late game-ში და თამაში თუ გაგრძელდა და არ დამთავრდა მაშინ ყოველთვის არსებობს. იცი რა, gold-ში 6K. რა რანკები არიან? ძირითადად ყველა ჩელენჯერია. ძირითადად ყველა ჩელენჯერია, ხო? ხო? კი. მე. ამბესას ფარმი. Red team-ი ნენელა ხვდება, რომ სკრაქსი აბუსტულია. უკა რა საინტერესო ბექგრაუნდები გვაქვს, რატო არ უყურებთ? ნახეთ, 70 ადამიანი გვიყურებს ამასობაში. ვიზოგავთ თავს ფინალისთვის, ჩემი ხმა ცოტა სუსტად არის, ბასილევსი, ალბათ ბოლოს შენი დარჩები ისევ, როგორც წინას დღემზე. ფინალი დღესვე არის ფინალი, ბრო. ნახევარფინალი და სემიფინალი. ესე იგი, ოპა, დაჭირა ეს არა ვერ. ესე იგი, მოდი ვნახოთ ეს კრაქსი რამდენად უკან არის და არის თუ არა. ესე იგი, red team სრული ვიჟენი აქვს დაიწყო ბარონი. ორივე თიმის წევრი. დაიწყო. კი, ბლუ თიმმა საინტერესო იყო. ბოლოს გამოვიდა ბლუ თიმმა, დააბეითა რედ თიმი ბარონზე, მოკლეს უკვე ერთი. მოკლეს უკვე ერთი ბლუ თიმელი, მოკლეს უკვე მეორე ბლუ თიმელი, მოკლეს უკვე სამ კაცთან. მესამე ბლუ თიმელი და მოკლავენ სავარაუდოდ წმინდასაც, საერთოდ არ არის მაგის პრობლემა, წმინდას ფლეში სადღაც შენახული მაინც ექნება და არა, ვერ მოკლეს წმინდა. თუმცა წმინდად მოიგეს ეს team fight და წმინდად აიღებენ ბარონს. პრობლემა როგორ უნდა? არაფერი ბარონი გააქვს. ბოლოს მე არ ვყავარ დღეს და დაეტყობა დასტაკა. დასტაკა გეტყობა, ლაიქებზე გეტყობა რომ არ ყავხარ ბრო, სამაგიეროდ ლაიქები არ აქვს სტრიმს. საინტერესოა რამდენი სტეკი აქვს. რამდენი სტეკი ააგროვა, რა სასიამოვნო არის სოლის სტეკები. მოდი ვნახოთ სოლის სტეკები. ამოწია აბა ეს ერთი და ამაზე გადავ. და სოლს დააჭირო. წარსული ეს ეგია. რომელი არის ეს ეგია? 178, всё, ჩაგეცი, ჩაგეცი. 178-ის ბარემ ბილდებს შევხედოთ. ბილდების ნახეთ მეგობრებო. ეს ცოტი გამაზეთ, ორიანა ბაზაში მოკლა. ჰაილაითი გავმაზეთ. გადავახლოთ, მერე ჰაილაითებში დავდებ. იზი სურდი. მოიცა არ გადახვიდე. ეზრიელმა მოკლა. ეზრიელმა ორიანა ბაზაში მოუკლავს. აქვე დავიმახსოვრებ ამას, რომ ორიანა ბაზაში მოკლა ეზრიელმა და ჰაილაითებში შემდეგ გამოვაჩვენებთ. ჩემი გადავახვიოთ. გადახვიოთ, დავაი, გადახვიო, ორჯერ გადახვიოთ. რომელი აი ეს ქილი იყო? კი. დავუყურეთ და მერე ისე უკან გადმოვხვალ. ჩაგეცე? ნახოთ, ნახოთ ბაზაში. ესე იგი. გამაზა. ბაზა, ბაზა, ბაზა გვანახა. ნახე, ნახე, ეზრიელის ულტი მოდის. ვა. სასწაულია, მეგობრებო, სასწაულია, სასწაულია. ძალიან მაგარი იყო. ცოტა წინ გადავახვიო და всё. всё, აქედან უყურებთ. რაც ვერ გამოტოვებთ. всё. აი აქ ვიყავით ზუსტად. არა, უშავს დაახლოებით აქ ვიყავით, ბაზაში მიაგდო, იეს, ძალიან მაგარია. კუქსის ულტზე დაინახა, დაუთაიმა და ბაზაში მოკლა. აგრძელებენ ჩვენი ლაიქერები მონაწილეობას და საკარ ცოტა ხანი გაჩელი ბრო. ვა, ილო მეფარიშვილი მეოთხე. ილო მეფარიშვილი მეოთხე, ბრავო ბრო. ილო მეფარიშვილი იგებს სავარაუდოდ ამას, მე მჯერა ილო მეფარიშვილის. გიფტებს ვინ იგებს? Unknown-ი. ჯერჯერობით გიფტები, ტოპ გიფტერი. ესე იგი ორი ფლოვერი შემოაქვს. ო. იქ შემოტრიალდება ფაიტ სავარაუდოდ რომ მოვიდა blue team-ის comeback-ი is real. წავიდა, წავიდა ამბესას ვერ აჩერებენ და საშინელ დემეჯს აკეთებს მხრიდან აურელიონ სოლი და აქ მოკვდება ლუქსიც, რა გადაარჩენს, არაფერი არ გადაარჩენს არაფერი. ნახეთ, ნახეთ მასზე რა კარგად თამაშობს. და დრაკონსაც აი ეს იყო, აი ეს იყო, ოპა, ოპა. არ გითხარით, yes. ძალიან გოგ გითხარით რა, ძალიან გიჟება იყო AC მესამედ რეიტი და gold შემცირდა 7000, აქამდე 10000 იყო. ილო მეფარიშვილი მეორეზე გადავიდა. ვაუ. მიწევს წინ რამდენი 56? 15-15-ით მიწევს წინ. 15-15 გოლდშიც გეფი დაპატარდა სხვა შორის. 6 კა იყო და 3 კაზე ჩამოვიდნენ. კლასიკ ინტო წერს მენსინერი. მასტერა დემონ მოუდ. ესე იგი ჩემპიონატია, იწევს დაძაბულობა, იმატებს დაძაბულობა, რთულდება თამაში და შესაბამისად ნერვების თამაში იწყება ესე იგი, ასევე. ფუტკარ მე 19-ზე ხარ. მოდი, ასევე მინდა ვთქვა, რომ აურელიონ სოლს ემატება, ნახეთ რამდენია, 200-მდე მინიმუმ იქნება სამზე თუ არა. თუ ითამაშებენ, კამბექია. კი, ჩემი აზრითაც რენის რეები ქნეს სისულელენ, აი რეები ქნეს სისულელენ. ეს TikTok-ი მე გადავება. ფუტკარა ბრო, 15-15 ლაიქი უნდა გამოუშვა. ბევრი ერთდროულად არ უნდა გამოუშვა. ყველა მასე აკეთებს. ცოტ-ცოტა, 15-15. 15 ჯერ დაალაიქე გაჩერდი, დაალაიქე გაჩერდი, დაალაიქე გაჩერდი. აბა რო სოლის რეიტ ორი. ოპა, გიო ბერაძე ამოვიდა მე-6-ზე. აჰა. ფრედ ფრენკ, მადლობა ბრო. საინტერესოა ნახევარფინალი, ყველაზე საინტერესო ფინალი იქნება. თქვენი აზრით რომელი თიმი მოიგებს, მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში და live goal achieved. მადლობა, მადლობა. ესე იგი, top gifter-ი ჯერჯერობით არის ისე და ისევ unknown და top gifters ბუჩქ დადიან ფრთხილად და როგორც იქნა დაინახეს, სადაც ემარებოდნენ. ო, რა დროს არ მაქვს ხმა, ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო. მეგობრებო, შეგახსენებთ. კაი ბუჩქებში თავის პეტრ ამ პაჩმენსაც გამოგზავნე ფუჭურიკებს ისმის. ვინ არის ტოპ გიფტერიო? ჯერჯერობით unknown-ი არის, ბრო. ესე იგი, შეგახსენებთ, ტოპ გიფტერს ეკუთვნის სკინი, ტოპ ლაიქერს, რომელიც აი ამ მარცხენა სკრინზე არის, ეკუთვნის სკინი. ო, ეს რა დაგვირტყეს, ეს რა და გეიმერ 2025 და Fred Franks Mustard-ი გადავიდა პირველ ადგილზე. აჰა, ბრავო, ბრავო. ნაის, ნაის, ესე იგი გიფტებშიდაც მაგარი კონტესტი მიდის. ესე იგი, აბა ნახოთ რა ხდება, შევიდნენ, მაგრამ აქ მიჟენი აქვს ერთ თიმს. მშვენიერი, მშვენიერი, მშვენიერი. ცოტა ჩასო, ესე იგი უკვე ელდერი არის, ელდერზე წავიდა კონტესტი, დაიწყო ფაითი, 5 თიმი არის დისადვანტეჯში, იმიტომ რომ ელდერი თვითონ დაიწყე, ეს თიმი დაადგა, აქ მოკლეს ორიანა, ორიანამ ჩადო სტოპ-ში, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იყო, ორიანას დააფინიშებენ, გაფლეშა ძალიან მაგრად თამაშობს წმინდა გადარჩა. აი აქ სავარძლად დაინახავს ვაი და მოკლავს ორიანას, ძალიან ცალ აქნება ვაის, გააქციეს 1 2 3 3 კაპიტანი, ბოლოს ელდერი ვინ არ იყო, ჯერ ელდერი არაფერს არ აუღია. და აქ ნახეთ, ნახეთ, არტროქსმა შემოაბრუნა ვაი დაეწია ვაი დაეწია მოკლა სამეზობლოდ ჩავიდა. ამ ნაუტილუსს ვერავინ ვერ მოკლავს სავარაუდოდ აქ. 2 1-ზე გაიცვალა ჯერჯერობით, ლუქსი კლავს შემდეგს და აქ ცოტა დრო არის საჭირო იმისთვის, რომ რედ თიმის დანარჩენი წევრები მოვიდნენ და ბლუ თიმი ინტავს. ბლუ თიმი ინტავს მეგობრებო, იმიტომ რომ აი აქ უკვე 4-1-ზეღა დარჩა და სავარძლად დაამთავრებენ აქვე თამაშს. ეგრევე დაამთავრებენ ელდერზე აღარ წავიდნენ, აქ უკვე მაღალი, არ ვიცი, ელდერზე წავიდნენ. ვა, ჩათვალეს რომ ვერ დაამთავრებენ, მე ცოცხლება, სოლი ცოცხლებოდა ვერ დაამთავრებენ. ო, full HP რატო არ? აზრი არა, იგივეა. ეს არის ნახევარფინალი, დღეს იქნება ფინალი, ბრო. ნახეთ, მეათე მინდა გააგზავნეთ ლაიქები მეგობრებო. 124000 ლაიქზე ვარ ჯერჯერობით, 124700. ეხა ბარონზე წავიდნენ ეგრევე ელდერით. რაღაცნაირი ხმაური მოდის. მიკროფონი სად არის? მოდი ამას ახლოს დავიდე. ეხა როგორი ხმა მოდის? იო ბერაძე მოიხოდა. ესე იგი არ ვიცი, მაგრამ ჩონჩხის პროფაილ ფიქჩერიანი, მადლობა ბრო, მესამეზე ხარ გიფთებში. გიფთებში პირველ ადგილზე გასული, ლაიქებში პირველ ადგილზე. ვა, გიო ბერაძე ლაიქებში ავიდა მეორეზე. გიო ბერაძე მეორეზე ავიდა, დასტა კარი შეუმჩნეველია. აუ დასტა კარ ცოტა ხანი სხვას დაუთმე ბრო, ეს რა არის, ცოტა კომპეტიშენს აზრი რომ მქონდეს. ანაბელი შრეკი არ ხარ საერთოდ ტოპებში ბრო. აშკარად ბევრ ლაიქებს უშვებ ერთიანად. ცოტა ლაიქები გამოუშვი. შიშინის ხმა დასდევს? ბარონიც აიღეს. მიცა? არ ვიცი სიბრალია ბრო. მე რამდენე ვარ? ცოტა უნდა ალაიქო. ბევრი ერთად ლაიქი არ ითვლება ბრო. სალამი, სალამი. 82 ვიუერზე ვარ დასულები და ჯერ მხოლოდ ნახევარფინალია. სასწაული ფინალი გველოდება წინ. ხო, რაღაცა შიშინი ისმის. რა ხდება? ახლა მოიმატა შიშინი. არ ვიცი რა შიშინი ისმის. გო ბროსკი მიკროფონი გამოაერთე და შეაერთე აბა ეს ძალიან სახიფათოა ბრო, ამ თამაშის მერე გავასწორებ. ეს თამაში ალბათ მალე მთავრდება და დაიწყო ფაითი, შევარდა დაივი, ეგრევე რედ თიმმა გადაწყვიტა რომ დაივი გაეკეთებინა, აქ სავარძლოდ მოკვდება და უზარმაზარი როგორ დაიხარჯა აურელიონ სოლის ულტი, ნახეთ ლუქსის სამკაციანი, სამჩემპიონიანი რუთი და აურელიონ სოლის ულტი ძალიან ტყუილად დაიხარჯა. 500 მენში ყური მიაქვს საერთოდ. ყური, ერთი წამით. არა, საინტერესო. აბა ეხა. აბა ეხა რა გავასწორებ უეჭველი. შესვენებაზე გავასწორებ აუცილებლად. ცოტა დაიკლო მე მგონი. 1 2 3. რაღაც შიშინი არის ხო? მე მგონი ამ ბანძზე მიკროფონის ბრალია. მიკროფონის ბრალი არის უეჭველი. კაი, ამ თამაშის მერე გავასწორებთ. უკეთესია ესე, აუ ძალიან ცუდი შიშინია ჯოჯოხეთური. კარგი ბრო, დაუწიე ხმას მერე. ეს დაიჭერე კამერები დაიჭერე. დაიკლა, მაგრამ ცოტა მაინც. კიდე დავუწევ ახლა ერთი წუთი, ერთ წუთი ეხლა არ ქნა რამე, თორე შეიძლება გამოერთეს და. აი, ეხა ნახეთ აბა, ეხა როგორ შიშინი არის. რამე თუ გამოერთა, ეხლა ეგრევე გავასწორებთ. ბასილევსი ცდილობს რომ სტატები გვაჩვენეთ, აი სტატები მეგობრებო. ბილდები გვანახეთ, აი ბილდები. ცოტა ხანი მე გავაგრძელებ წაყვანას. არა უშავს ბრო, შევეცდები თუ შიშინია და სტრიმის ხარისხმა დაიკლო, შევეცდები რომ გავასწორო ყოველთვის. მაგრამ მადლობა საპორტისთვის. ჩემ ბექგრაუნდები როგორ მოგწონთ? ესე იგი, Red Team-ის 5000-იანი ლიდი, სხვათა შორის მეგონა უფრო მეტი default მიკროფონი 1 2 3, აი დავბრუნდით მე მგონი, კი. ხმა არ ისმის, ვიცით მიკროფონი გამორჩევართ. აბა ეხა როგორი არის? კაია, გავჩუმდით და მაგიტო. Comeback-ის შანსი არის ზუსტად 0%. всё, გასწორდა. დამთავრდა, ხო. იქ დავინახეთ რომ მთავრდებოდა, მაგრამ ზუსტად არ ვიცით ვინ მოიგო. ბრავო ბასილევს. Only 4K lead. <laughs> Only 4K lead, მეგონა მეტი იქნებოდა, იმიტომ მთელი თამაში მოუგებენ. რა თამაში ეს არის League of Legends Wild Rift-ი და შენ გაგიმართლა ბრო. შენ ხარ ჩემპიონატზე, სადაც არის უამრავი გიფტი. ბევრი სკინი, აიღეს ბარონი Red Team-მა, აუ უზარმაზარი აურელიან სოლის ულტი, მაგრამ არ ყოფნის აურელიან სოლს დემეჯი, რას იძახით, რას იძახით? ფუთიმი თითქოს იგებს ამ ფაიტს. Red Team-მა აიღო ბარონი, მაგრამ Blue Team-მა მოიგო ფაითი, როგორც კი ნახეთ, მთავრდება თამაში, ნახეთ, მთავრდება თამაში. ბაზა გვანახე, ბაზა გვანახე. ვახ, რა სიგიჟი არის. და ვაი წავიდა ბექდორისთვის, დაიჭირეს ვაი, ზემოთ ნახე. და ზემოთ ნახე. დაიჭირეს ვაი, გაიქცა ვაი, ამბესას მისდევს ნაუტილუსი და ხო, ეხლა უკვე ძალიან გაუჭირდებათ ბექზე როგორ ვერავინ გავიდა. საკმაოდ თანაბრად არიან სხვათა უკვე დაიწია გოლდში, კი, აურე connecting the game, არა. ვიზე გაქვთ აქ ნაუტილუსი, ნაუტილუსი უაჭველი არ მოკვდება. აქ არ მითხრა რომ red team იღებს ამას, red არ მითხრათ რომ red team იღებს ამას. არა, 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 უზარმაზარი შეცდომა, უზარმაზარი შეცდომა, მეგობრებო. უზარმაზარი შეცდომა და ნაუტილუსი მოკვდა. არა, არა, აუ ერთი წამი ვაიმე გაივეს. ერთი წამით აქ ვერ გავასწორებთ ამას, ვერ გავასწორებთ მათ ხო? ერთი წამით წაართულია ამის გასწორება. თამაში რო გამოდის და ჩამორჩენა რადგან არის. არა. უბრალოდ დამთავრდება თამაში ისე რომ არაფერი არ მოხდება სავარაუდოდ და არავინ არ მომკვდარა. მადლობა ღმერთს, მადლობა ღმერთს. მაგრამ შემდეგზე ეხლა შემოვიყვან მეორე პლეიერს და წინასწარ მეცონება რა ხდება. ამიტომ ეგ აღარ მოხდება, მაგრამ არა უშავს. არა, unknown-ი დაბრუნდა ისევ ტოპებში, მაგრამ როგორც კი შემოვა ჩვენი ტოპ გიფტერი წინა ისევ უკან დაბრუნდება. ესე იგი, ისევ შრიალებს? კაი, შევეცდებით ეხლა მიკროფონის პრობლემა გავასწოროთ და გადავიდეთ 1-0. ესე იგი, ვინ მოიგო საბოლოო ჯამში? მიკროფონი ამის ტელეფონის რო ჩართო ან რამე? კაი, და შემდეგ ბევრად უფრო ხარისხიანი სტრიმი გამოვა, მეგობრებო. ნახოთ. ერთი წამი მანახე. რას ვის ყურება გინდა? ეს იცი? ვინ მოიგო? კავკასიონმა მოიგო ხო? კავკასიონმა მოიგო ხო? ხო არ მეშლება. და ჰიდე დამპატიჟე. მოიცა? სკორს დავაპდეით. ვინ მოიგო? რომელი თიმი არის ეხლა არა მერიოს აქვს, თუ არა შევრცხვები? Wants to trade with you. Yes. ერთი წამი დროს დააჭირე ეხა იმას, რა ქვია, ერთ წამი. მიდი აბა. მიდი, შემოდი. ხო შემოხვედი. კი, შემოვედი, აქ ვარ. всё. და ზემოთ ავედი. ოკეი, კავკასიონმა მოიგო. Yes, მე ბოდიში, კი. ესე იგი, სკრაქსი მახსოვს, რომ 6-4 სუნში არის. და მაქედან. ხო, სწორი არის. 1-0 მეგობრებო. ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის. ნაუტილუსს დააჰონორეთ მალაც. ესე იგი გუშინდელი თამაშები ყველა ატვირთული არის YouTube-ზე. შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ. შეგიძლიათ YouTube-ზე და მოძებნოთ. YouTube-ზე მოგძებნოთ. Go. მე მგონი კოკარტი რომ აკრიბოთ მომძევნით უპრობლემოდ. მიცა მობი ტოპზე, ნექსთი ჯანგლში, საბს კი მიდზე, ჯუზო ცეზარი, ოკეი. კი, კოკარტი რო აკრიბოთ, სავარაუდოდ ვიდეობით მომძევნით. გო? ოკეი. დასთა ქარი კიდე ლიდერობს. ვიღაცა ამოვიდა მესამეზე. ვინ არის ეს მესამეზე, ვინ ამოვიდა? ეხლავე. ოთო გაგიშვილი. ოთო გაგიშვილი, ილო არის მეოთხეზე. გიო ბერაძე მეორეზე და დასტაქარი გთხოვ ბრო, შეჩერდი, შეწყვიტე ცოტა ხანი, აზრი რა ქონდა. შეუჩერებელია, 6K-ზე არის. მე ტოპ რუნები გაასწოროს რანკ წინააღმდეგ. ვინმე ტოპს რუნები გაასწოროს ტანკების წინააღმდეგ. რომელ ტოპს? რომელ ტოპს გაჩნდა? Go, go. Go, go. ჯი. აი ხა ცოტათი უფრო ხარისხიანი სტრიმი გვექნება, იმიტომ რომ ორ device-ით ვხედავთ. ერთს delay აქვს, მეორეს არა აქვს delay და მეორეთით ვხედავთ წინასწარ რა მოხდება და შესაბამისად ფოკუსსაც უკეთესად გავასწორებთ. გინდა 200 ავიდეს. 200 კ-ზე მინდა, როგორ არ მინდა, ბრო? დავაი. მალე მოვრჩი. ისევ 15-ზე ვარ, კი. საკმაოდ ისე დაძაბული თამაში იყო, ძალიან დავიძაბე. მე 1000-ზე ხარ, ბრო, მე 1000-ზე. რთული გამოსაცნობი იყო ნამდვილად ვინ მოიგებდა. დარსალია, ბრო. 1577-ზე გამ. დაალაიქე 1000 და 15 15, ბრო. 1577-ზე ხარ, იეს. ესე იგი, გიფთი ჯერჯერობით unknowns ხვდება, როგორც ხვდები. აი მე ცოტა უნდა ლაიქო. კი, აი ეხა უნდა ჯერჯერობით არა, unknowns არ ხვდება ჯერ, იმიტომ რომ ის გასული არის, მაგით არ უნდა ეხემძღვანელო. მაგით არ უნდა ეხემძღვანელო. უნდა ვნახოთ? შემიძლია სხვანაირადაც ვნახოთ ეგ. Finish. მოდი, მეორე მხარეს დავამატოთ top gifterები გინდა? არ გინდა არ დამატო, პროსტო შენ რო უყურო შეგიძლია? კი, შევეცდები რომ ვუყურო. პო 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 goal overlay. ბანები, ისევ იგივე ბანებია, ლუშენი, რივენი და აქეთ კერასინკა და ვარუსი. მოდი კერასინკას არ დაუძახებ. რა ქვია? რამბლი. რამბლი. ისევ ვიეგო, იასუო, ზუსტად ერთ-ერთში იგივე ბანებია. სად არის? ესე იგი წინა თამაში რაც დაფიქეს ნაკლებად შეაშინა ეს ხალხი ვიდრე. მეორე ადგილზე გადავიდა ცარიელი უსახელო ადამიანი. ვინ არის ეს? ჩონჩხი რო ახატია პროფაილზე. დიახ, ვინ არის? ძალიან მაგრად მინდის, კი. დამოღამება უნდა, მეგობრებო, ეგრეთი მარტივი არ არის. რომელი ხარ, გამოჩნდი? ვიღაცებმა დაამოღამეს და ეგეც ჩელენჯი არის. Top gifters, აი აგერ ვხედავ. Unknown-ი არის პირველ ადგილზე. ჯერჯერობით, ანუ თამაშიდან რო სტრიმი რო მორჩება, მერე გამოჩნდება. უბანავენ რივენსო. ხო. დავუბრუნდეთ თამაშს. სკრაქსი useless-ი. სკრაქსი მე ვიცი რომ სკრაქს შეუძლია თამაში. აი ეხა გამოჩნდება სავარაუდოდ აქ რისი ბანი თუ იცით, აბა სკრაქსმა ხო თქვა? ხო სკრაქსმა თქვა. იმის ის ვარო რა ქვიაო? აუ იმის თამაში არ შეიძლება ახალი ჩემპიონის რა ქვია? სულ ახალი ჩემპიონი რო არის. რამბლზე. ბოლოს რო გამოვიდა ჩემპიონი. გნარი. გნარი ხო. გნარის თამაში გონი ჩემპიონზე არ შეიძლება, იმიტომ რომ ახალი გამოსულია. ხო. და მაგიტო არ ათამაშებენ სკრაქს, თორე მაგას აირჩევენ. მადლობა. მადლობა მეგობრებო. ლაიქები შეწყდება მგონი. გაგრძელეთ. მუშაობს ლაიქები სინამდვილეში სწორად უნდა ალაიქოთ და დავუმუღამოთ. ეგ არის მან მთავარი ჩელენჯი. მადლობა შეარქვისთვის მეგობრებო, გამოუშვით ფოლოვებიც, არ დაგენანოთ. მომემზადეთ. Who's ზაკო? საკმაოდ სანახაობრივი თამაში იყო პირველი. მე ხმას შევეცდები რომ დავიტოვო ფინალისთვის. არ ვიცი ეგ როგორ უნდა ვქნა. მთელი დღეა ხმა არ ამომიღია, რომ დღეს საღამოს ხმა მქონოდა. ესე იგი, დასტაქარი ისევ პირველზეა, მაგრამ გიო ბერაძე ჩამოვიდა მესამეზე, უსახელო ადამიანი მეორეზე. უსახელოს რა ქვია, ხო არ გაგვიზიარებს. შეგვიძლია ვნახოთ. შეგვიძლია უსახელო ვეძახოთ. არა, არა. შეგვიძლია ვნახოთ რა წერია. გიკარეთ, გიკარეთ. როგორ? გიკარეთ. გიკარეთ. არა ეგ სხვა გიკა, აი გიკა. აა გიკა. გიკა. აა ნაის. გიკა არის მეორეზე. და დასტაკარი არის ჩელენჯი დღეს. ესე იგი ორი ჩელენჯია, დაამუღამოთ როგორ უნდა მოიმატოთ ლაიქები და დაამუღამოთ როგორ უნდა მოულოთ დასტაქარს. მთელი დღეა ხმა არ ამომიღია. მართლა ბრო remake restart, წმინდა remake restart-ო? რატო რა ხდება? Remake უნდათ ბიჭებს. უეჭველი? ოკეი. რა ხდება ოღონ? იცო? Auto pick Victor. აა. ერთი წამი ბრო, ბარემ მომწეროს ცეზარმაც. ვიცი. მომწეროს ცეზარმაც ბარემ. მე შუა თამაში remakes. წესი ცეზარი უნდა აკონტროლებს ამ ყველაფერს, მაგრამ it's okay. აჰა, იმათაც გამაზეს. აა. ეხლა მივარ my bad. დავარესტარტოთ რა. ოკეი, ოკეი. დავარესტარტებთ ერთი წამი. ოკეი. მე აა მორჩეს ფიქები და დავარესტარტოთ რა. არც იმათ არ აი და მე რომელზე ვარ ლაიქებში. ერთი წამით, ერთი მე წამით. 17-ზე. Unknown. მეორე მხარეს მგონი არ იცის. მე ერთი წამით, ერთი წამით, რომ ერთი წამით. ლუკა UGNG შენ ხარ თუ არა? Wild Rift-ში. სულ ერთი წამი და დავარესტარტებ. всё ავარესტარტებთ? გავიგებ ზუსტად. всё? ცეზარის მოწერილს ველოდებით, როგორც ვხვდები? ხო, ორგანიზატორის მოწერილს ველოდებით. მიწერე კითხე, აბა. მივწერე უკვე. მეგობრებო, თქვენ ალბათ კაპიტნების ჯგუფი გაქვთ, იქ მიიწერეთ და მე მომწერს. ხო, всё, რესტარტი ეს, კი, თავიდან რესტარტი, კი. ეგ არაფერი, ეგ არაფერი. კაი, უშვებ ეგრევე, ხო? კი, მოიცა, აცადე go-ს იტყვიან და გაუშვი ეგრევე. უი, რობიკა გავარდა. მოიცა? 145 კ. ვაიმე, დასტაქარი არ ჩერდება 7 და 7.2 კ-ზეა. გიკა ისევ მეორეზეა. კირთა ამოვიდა მესამეზე, გიო ბერაძეს გადაასწრო. ახლა თუ წააგეს, всё, მოიცა, go. ახლა თუ წააგეს, კრექსის თიმი დაიწყებს, კრექს MS მქონდა. კაი. ნახოთ აბა დასტურები მივიღოთ თიმებიდან და გავუშვათ. აა, არა, ვიღაცა არის გასული. კირთა ისე მიიწევს, მერე შეიძლება მეორეზე გადავიდეს. დასტაქარი ჩეტერობს. Sexman knows what's up. კაი, ვიღაც აკლიათ. მოვალ სულ ერთ წუთში, სანამ დაიწყება. რა გაუჭირდა იქაურობას. მითხარი რომ დევოპსია. Hi მეკო. J-Day stop. ტელემ სტოპი J-Day-ია? რამდენამდეა და best of 3 არის, ანუ მეორე სამამდე სამი თამაში არის. მაქსიმუმ. კაი, დაბრუნდა next-ი, всё. Go, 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 go. კაი. ორი წუთი, კაი, გავუშვათ. ფინალი გადავდოთ ხვალისთვის. ო. ნამეტანი რთული თხოვნა არის. როგორც გავიგე დასტაქარ დღეს არ თამაშობ, ხო? ვინ ჩაგანაცვლებს საპორტზე? პაციენტი დაუმძიმდა. Wout is always elegant. Wout? მე ვანაცვლებ, აა, ვაუ. White. აა, მადლობა. ნამდვილად, ნამდვილად. ნახოთ, ნახოთ, ბანები არ იცვლება. ო, ალისტარი დაიფიქა, ისევ ნაუტილუსი. ვაუ, ვეინი. კაია, მიყვარს ვეინი. კაი საყურებელია ხოლმე. კარგი ვეინი. კი, რაც მეც სწავლობ, უფრო ხვდები, რომ მეტი გაქვს სასწაული, როგორც წესი ეგრე მუშაობს ხოლმე. კი, 145K ლაიქი, ვაუ. მესამე ადგილზე კობა ანთაძემ წამოიწია სხვათა შორის. კი, 1577 ლაიქზე ხარ ნამდვილად, რატომღაც. ჯაქსი, Nice ჯარვან ულტ, ეს გუშინდელი ჯარვანის ულტზე არის საუბარი. არავითარი რასიზმი, არავითარი ჰეითერობებს არ ვართ. მაგრამ ჯარვანის ულტზე გაცინება ალბათ შეგვიძლია. უი, Solo Leveling-ის სერია ვნახეთ დღეს ახალი. ნუ დღევანდელი სერია ისეთ საინტერესო არ იყო, მაგრამ როგორც ვხვდები, კაი ისინი მოდის საინტერესო ფაითები იქნება. მე დღეს ცოტა ვერ გავუძალი და მანგას ჩავჭყიტე. ნამდვილად სხვა ლეველის კაი, ჯარვანი ძალიან კაი იყო. ჩემი აზრით. რამდენი ლაიქი მაქვს? ოთო გაქვს 1693 ჩანს აქ. მე ექვსე ადგილზე ხარ. ხო, კვირიდან კვირამდე ძალიან რთული არის ლოდინი და მეთქი. ვაუ, ქსინჯო დაიფიქა და მორდეკაიზერს ვუყურებთ, ნახოთ. თამაშს. ხო, ბოდიში მეც გამექცა ყურადღება. მანაბერი ჩაიძირა მე-19-ზე ნამდვილად. ვნახოთ, ისე მორდეკაიზერით fake მაიმუნის გაყვანა შეგიძლია ულტით, ალბათ არა, ხო? თუ კი არ ვიცი. იმაზება ultimate-ი, აჰა. Enchanter Vayne. ხო, საინტერესოა, Enchanter Vayne Nautilus ისევ ტოპზე, ამჯერად სკრაქსმა კამილით გადაწყვიტა. გაგივეისთებს ულტს, აჰა. და ცოტა ხანი გადიხარ ულტში და აბირჟავებ მერე ფეიქ მაიმუნთან ერთად. ალისტარი ორიანა. იქით თიმში ADC ისევ არ არის. ADC არ ყავთ? შეიძლება თიმში ADC-ს მოთამაშე არ ყავთ. აძალებთ ამ წმინდას ორიანას. ცეზარი ნამით არის, ხო? საინტერესოა. იმ უქრებოდა ისე ნამის გავფიქავო და. ესე იგი, დავაპაუზოთ თამაში. კოკა დავკარგეთ. ჯუზოს ვეინი ბროუქენი ვნახოთ. ო, full AD red team-ი, ნამდვილად. ბლუ თიმში ვინ ალაგებს დრავიდ? ხო, საინტერესოა. ზინზაო ვერ არის კარგი ფიქი? რატო? ხო. ერთი სუნი მცემს, ნახოთ, ნახოთ. ისე, გავიდა ერთი წუთი. რაღაცას აპირებს blue team-ი. ძალიან დარაზმულები გეგმით მიდიან, ნახოთ რა აქვთ ჩაფიქრებული. ოპა. გამაზა სკრაქსმა W. ვერ დაიჭირეს ვერავინ. და აქეთ დაფოუქდნენ ცოტათი. საინტერესოა. ოპა, წმინდა საკმაოდ დააჰარას ეს. დარექოლება უწევს. 2-0, 2-0, ვნახოთ, ვნახოთ. ტოპზე ვნახოთ რა ხდება. ოპა. ქვემოთ საკმაოდ ლოუზე არიან, რა ხდება, მიდზე ჩავიხედოთ. ოპ. ძალიან დააბულინგეს მიდზე. ტოპზეც და ოპა. ნახოთ, არა, გადარჩება, გადარჩება.. ორიანა ისევ არ აქოლებს. ესე იგი, რეთიმ სპრაი ჰქონდათ მიწზე, მაგრამ ვიჟენი მაინც ვერ აიღეს. Skill diffy. ნაუტილუსის მეჩებს გაყურებინებთ აუცილებლად. ზინზაოს განკი და დაივი. ნაის, ნაის. გადარჩნენ თან ყველა. ძალიან კაი იყო. აბა ვნახოთ, ნაუტა რას შვება. ჯგუფ. ოპა. ეს ჩავწიოთ, დამავიწყდა. დავტკბეთ ლევაის გსინჯოთი? მორდე არის სოვერეინი, ხო? თევზი არის ნამდვილად კი. მოდი მიდზე ვნახოთ რა ხდება, ულტები. ოპა, დაიჭირეს ვეინი, მერე გაფლეშა. ფლეში დაიხარჯა. ამასობაში ჯაქსმა მორდე საკმაოდ დააჰარასა. მოდი ნაუტილუსთან ვნახოთ რა ხდება. სინჯდი იუმი. ოპ, ოპ, ტოპზე რა ხდება? დაიჭირეს მორდე. მაგრამ აუ, აქ საპორტი ჩამოდის. გაიყვანეს თამაშიდან next-ი და მოკლეს ჯაქსი. ო, მაინც. ვაიმე აქ პატარა სილიოტკა მარტო დარჩა სამ კაცთან, მაგრამ გადარჩა, არა, ვერ გადარჩა. მაგრამ შეეწირა ჯანგლიც და ვეინი მოიხო და მიდი, მიდი. არა, არა, არა. რა ხდება, რა ხდება, რა ხდება? ვაუ, აქ რა გიფტები არის ხალხო? რა ხდება და ესეთი GG. აუ მე Game controller-ი, სასწორა, ბრავო, მეგობრებო, მადლობა გიფტებისთვის. დასტაქარა პირველ ადგილზე არის, კობა მეორეზეა სულა. ძალიან რთული არის თან კომენტარების კითხვა, თან რუკის კონტროლი და თან გიფთების ნახვა შეუძლებელია. ცოტა ველის თორს გაუჭირდა რაღაც მეგობრებო, დამირეკეს, ცოტა ჩეპე იყო და მე ვაპატიეთ, მულტიტასკინგში საკმაოდ მიჭირს. ეგრევე დაიფიქსა. კიდე კაი კოკ, მალე მოხვედი. ხო. არც ისე მალე მოვედი, ყოჩახ, ამდენ აქეთ, ესე იგი დრეიკი ის გაიყვეს, ესე იგი ობჯექტივები გაიყო რედ თიმმა და ბლუ თიმმა, დავა მე გავგრძელებ ცოტა ხანი. 1-1-ია უეჭველი, 2-0, 1-1-ია უეჭველი, არა საინტერესოა. ნახოთ. კაი, მე აქ ხედავ რაც ხო. რომელ წუთზე ხარ? ხუთ წუთზე ხარ, ხო? დიახ. ჯერ ახალი აქეთ არაფერი არ ხდება. ნაის. ბილდებს ხო შევხედოთ, მოიცა კამერის ცემ რომ გავიდეს მოთამაშემ სტრიმიდან მოწვევს. არა, წესით არ გაქრება. წესით არ უნდა გაქრეს, ბრო. არავინ არ იცის, არ გარისკოთ. კი, მოვიდა ტოპებში, კირთა, ბრო, მეოთხეზე ხარ. მოდი ჯაქსთან ვნახოთ რა ხდება. სკრაქსი აგებს? იცი რა, გოლდში არა. ჯერჯერობით. მესამეზე იყავი? მე მოდის, მე მოდის. ჯაქსი ნაუტ. დასტაქარი შეუჩერებელი არის, ნამდვილად უნდა სკინის აღება და გამახსენე გიკა იგებს სავარაუდოდ სკინს ჯერჯერობით ამ სტატისტიკით. კაი, რა ხდება სტრიმზე აბა? 25-24. არაფერი განსაკუთრებული სხვაობა აქ არ არის, კილებში 5-3, დრეიკი აქ red team-ს და ვინ აიღო? Blue team-მა აიღო Herald-ი? და დადესმიძე როგორც ხვდები გაიტანეს. მიდის რო დავეწიეთ, დავეწიეთ. აიღო Herald-ი, red team-მა აიღო დრაკონი. ოკეი. ესე იგი ვიჟენი გააპრიალეს. მაგრამ არც ისე. ჩაქსის სულ რატო არ აქოლებს? რამდენჯერაც შევხედე. ესე იგი მიდის ტურეტი აქ აღარა აქვთ უკვე red team-ს. სამაგეროდ დრაკონი აქვთ, რომელიც ჯობდა. გოლდშიც და საკმაოდ უკვე ჩამორჩნენ მაგის ეს თუ ავიდა 100%-ზე ჩერდება ის, ქვია მთელი ის. ოპა! პარალელური განკი კი, გუშინ მოგვეწინა ბრაუმ. კაი, რა ხდება ეხლა 1000-იანი gold lead-ი, არაფერი ჯერ განსაკუთრებული ასევე. ზინზაო იპარება ლეინზე. ო. და ხედავ, ჯაქსი, nice, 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 nice და ამბესა counter gank-ი. მოხდება აქ რამე თუ არ მოხდება არაფერი, არავინ არ იცის და არაფერიც არ მოხდება. ულტები გაცვალეს პლეიერებმა, აქ ვარდი უდევთ და არ იციან, blue team-მა არავის დაძაბულია თამაში საკმაოდ. თუ წააგო. ესე იგი ვინ უნდა წააგოს რომ გავარდეს? ესე იგი ბოტზე რა ხდება? ორიანა მარტო არის ვეინთან და დაადაივებენ სავარაუდოდ. კი, უეჭველი მკვდარი არის რა გადაარჩეს ორიანას და ვეინი ძალიან მაგრად თამაშობს. ვაუ. ვაუ, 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 ვაუ. ნაუტარა შვება მიდზე, ცოტათი აკენწლეს, მაგრამ არაფერი. ვერაფერს ვერ უზამენ სავარაუდოდ ნაუტას. ჯერჯერობით იმ 7-ია, სავარაუდოდ ელდებიან შემდეგ ობჯექტივსთან მოწინააღმდეგის შეცდომას. სავარაუდოდ ამასთანავე ტოპი გავიდა, ბოტი გავიდა. ტოპი გავიდა, ბოტი გავიდა, ტაუერები ყველა არ ეკოლებს, ლიტერალი 4 ადამიანი არ ეკოლებს. იშვიათობა მეგობრებო. ერთად გამოვლენ ბაზიდან. კოსმიკი მესამეზე ავიდა, nice, nice, nice. მორდე რა ნაგინი ჩემპია დუელში გიწევს ისე რომ არც კი იცი შენ. კი, ესე მოულოდნელად დაგაცხრება ხოლმე თავზე და ვეინი ისევ არ ეკოლებს, ბილდს ჩავხედავ? ვეინმა დაამთავრა აითემი და წამოვიდა. ესე იგი ორ-ორი აითემით არიან. Go Cosmic. რომელ ადგილზე ვარ მოწონებებში? მესამეზე, ბრო? აი, ნახოთ დრეიკზე. გიო, მეც გამიჩერდა ლაიქები. გაუჩერდა ლაიქები, კოსმიკი ხოძი არის, ვა, ნაის. მოიცა, აქ რა ხდება? შევიდა ალისტარი. აბა, ვნახოთ როგორ. დაულტა ვეინი. ზემოთ, ზემოთ, რა ხდება ზემოთ? კამილი, ნახეთ, ვეინი მოკლეს, ვეინი მოკლეს, ვერ მოკლეს. ვერ მოკლეს ვეინი და ამით წააგო ფაითი ბლუ თიმმა. ვეინი ვერ მოკლეს. და გაუტანა, აჰა, გაუტა, მოიცით აქ ჯერ არაფერი არ დამთავრებულა, მაგრამ არა. როგორც კი მორდე გამოვა ულტიდან ეგრევე მოკვდება. მორდემ გაულტა ვეინი და მოკლა, მაგრამ არ დრეიკი ვინ აიღო? ვერ დავინახე ამასობაში? კი, ბლუ თიმმა აიღო. ბლუ თიმმა აიღო. Yes. მე არ მგედა, მეც მასე ვარ. ვაუ, 200,000 ლაიქზე ვართ ასულები. მეგობრებო, report red team support. ორი მიძი. ვაუ, ეს რაღაც ახალი, ვა, unknown, ნახეთ, ბეთლი წავიდა unknown-სა და ნახეთ რა მაგარია, გიკარცა და გიკარეცა და unknown შორის ბეთლი წავიდა გიფთებს შორის და ხან ერთი იგებს, ხან მეორე. ყოჩახ მეგობრებო, nice, nice. Master 1v9 for real. სხვაობა გოლდში არაფერი განსაკუთრებული მეგონა რომ არ იყო, მაგრამ 3000-ია უკვე, რედ თიმი იგებს 3000 გოლდით. მოიცა, მიდზე რა ხდება ერთი წუთით. მიიპარებიან red team-ის ჯანგლში. ესე იგი red team-ი არის კავკასიონი, ხო? Red team-ი არის კავკასიონი. ვაუ, ეს რა გიფთი არის, არც ვიცი საერთოდ. ვაუ, paper crane. მადლობა, მადლობა, ბრო. წარმატებები, წარმატებები. ფეის-ჩეკები არა, ნამიხედავ და მორდე. ხო. ჯერჯერობით არაფერი განსაკუთრებული. რომელ წუთზე ხარ? ვსო, არაფერი, არაფერი. არაფერი, არაფერი. აი აქ წერია წუთები. ეს დავინახავ, ხო? რამე მე ერთი მოვიგეთ? ერთი მოვიგეთ. რამიმ რანაირად დაინახა. მუგამზე ვარ სერიოზული. აა ვარდი რომელი სკინი გინდა, ბრო? დააფიქსირეთ თქვენი აზრი. რა, ვარდი ედოთ აქეთ ბუჩქში და შეიძლება დაინახა, რომ აქეთ გამოვიდა და ლეინზე კიდე შეიძლება ლეინიდან ჩანდა მინიონებისგან, არ ვიცი ზუსტად ვერ დავინახე. ხმა გაფუჭდა, ხმა გაფუჭდა. შეახტნენ. ნაის, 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 ეს ვინ არის? ამბესა არის? ამბესას ჰქონდა სტოპვოჩი, რას იძახით? ესე იგი ამბესა სტოპვოჩი, იმიტომ რომ შევიდეს ალბათ, იქ გაურსავური გამოიწიოს და სტოპვოჩი. არა, ალბათ ნამიც გამოიყვანდა ულტით. აი ეს იქნება ძალიან საინტერესო კონტესტი ბარონზე. Red Team-ს აქვს ვიჟენი, Blue Team-ს გონია რომ ვიჟენი არა აქვს სავარაუდოდ, იმიტომ რომ ისე იქცევიან თითქოს ელოდებიან Red Team-ის გაინტვას, მაგრამ არაფერი არ გამოუვათ ჯერჯერობით, სანამ ვიჟენს არ გაწმენდნენ. Red Team-მა ზუსტად იციან, რომ Blue Team-ს ბარონი დაწყებული არ აქვს, შესაბამისად ვეინი ფუშავს მიდს. ხო. ნამი ფრთხილად და ნელა ჩამოდის ბარონზე. გადაანათეს ვითომ არ ვიცითო. შეიძლება იცის Blue Team-მა და სპეციალურად იქცევიან ესე, არავინ არ იცის. თუმცა მე ვერ ვხედავ Blue Team-ი რას იგებს, პროსტა აქ hover-ით. თუ თქვენ რამე მოსაზრება გაქვთ? ანტიჰილი აქვს Blue Team-ს კი, მოიცა, ერთი წამით. ოი, საპორტს აქვს ანტიჰილი და ზინზაოსაც აქვს ანტიჰილი. ოი, საკო, რომელზე ვარ? მეორეზე ხარ, ბრო. აჰა. სულ ერთი წამი დააპაუზე. მოიცა არ დაპაუზო და ხმა გავასწოროთ. რისი ხმა? ნახე? შიშინი ეხა არის ძალიან დიდი. ხო? კი, ზუსტად ყინავს მოწონებებს. 1 2 3. არა შიშინი. არა შიშინი, ნაის. აქედან კი არა, ამის შიშინი არის. ჩემ მიკროფონის კი არა, თამაშის შიშინი არის. იცი, თამაშის ხმა არ ისმის სხვათა შორის. წავიდა, ესე fight. fight. ესე იგი კინაღამ მოკლეს კამილი, ამბესა მოკვდა, ზინზაო მოკვდა, მორდერ კაიზერმა Q, ფლეში მოკვდა, ესე იგი კლავენ აქ ალისტარსაც და მკლავენ აქ ვეინსაც და რა ხდება? 2-1-ზე თუ დარჩა 3-2-ზე არის მოიგო ეს ფაითი ბლუ თიმმა თუ რამე სასწაული აწი არ მოხდა, ერთი E უნდა მორდერ კაიზერს ამ ჯაქს ამოკვდება. საერთოდ მკვდარია მშვენიერი Q, ჩემი აზრით ცოტათი გაინტა კიდევ ჯაქსმა ისეთი მართულებით წავიდა. ჩათვალა რომ ვიჟენს მიეფარებოდა, მაგრამ იქ ჰქონდათ ვარდი. მოიცა, აქ ძალიან ძაძვული მომენტი არის, ერთ წუთი ბარემ დამთავრდეს, ეს ნაუტილუსი ან მოიპარავს, ან მოკვდება და საერთოდ მოკვდება. საზიზღრობა ნაუტილუსი versus მორდერ კაიზერი უკვე, იმიტომ რომ ანტიტანკია ცალსახად. კაი, სულ ერთ წამი დააპაუზე. და? ეს ჩამოწიე. ეხლავე დაგიბრუნდებათ მეგობრებო გამოსახულება და თავიდან გააკეთე. ესე იგი TikTok ჭირს ეგეთი რაღაც, უი, სახეზე ავიფარე ეს, მოიცა? ეხავე. კამერა ტოპზე იყოს და ვსო, გააგრძელე. ესე იგი მოფრინავს ამბესა, ვერ გააქვთ ბარონი? თუ გააქვთ, გაიტანენ ალბათ. გაიტანეს, ვეჭველი გაიტანენ ბარონს რა. არ ვიცი, აი მოკვდა ალისტარი, ვერ გააქვთ ბარონი. ვერ გააქვთ ბარონი, არ მჯერა. შემოვიდა ამბესა, ჩემი აზრით გაინტა აქ ამბესამ და მოკვდა, არა, მოპარვა ცადად გაიტანეს. კი. პრაიზ პული საიდან არის კითხვა, ბრო, პრაიზ პული არის ლაიქები წაიშალა. არ წაშლილა, ბრო, არ წაშლილა, ხედავ ლაიქებს, შენს ლაიქებს ხედავ. სტრიმიდან წაიშალა, გოგ. სტრიმიდან წაიშალა. ბოდიში. ბოდიში. ეხლავე. აჰა. ესე იგი, ეხლა დრეიკზე შეიკრიბა რედ თიმი. რამდენი დრეიკი აქვს? ორი დრეიკი აქვს. ჩვენ ბრო, ჩვენ ვატარებთ ამ ტურნირს. თუ არა? ჩვენ რა, ჩვენ ვართ სტრიმერები, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი პრიზები. ესე იგი, prize pool-ი არის გამარჯვებულ 300 ლარი და ველის თორისგან 100 ლარი თითოეულ მოთამაშეს, მეორე ადგილზე 100 ლარი გამარჯვებულ გუნდს და ველის თორისგან მეორე ადგილზე გასული გუნდის MVP-ს მობაილის ქულერი, ასევე ყველას თქვენ ფასდაკლება ველის თორზე შერჩეულ კოლექციაზე, ჩემ profile page-ზე თუ გადახვალთ ლინკს სულ შეხვალთ ველის თორზე, მაგ პროდუქციაზე, ანუ gaming ტექნიკაზე სინამდვილეში ფასდაკლება თუ გამოიყენებთ აი ამ კოდს, კოკარტი gifts, აი ამ კოდს თუ გამოიყენებთ, ყველაფერი გადავფარე ჩემი. ოპა, ოპა, ვეინი დაიჭერს, მაგრამ გადარჩა. ესე იგი რა ხდება, თითქოს red team-ი იგებდა თუ blue team-ი იგებდა, როგორ იყო? ეხა როგორ არის? ბარონი აქვს ახლა blue team-ს და ფუშავენ მაქსიმალურად რა. კავკასიონი არის ეხა red team-ი, ხო? დიახ. NVM-ც ეს არის. ესე კავკასიონი იგებს 1-0-ს, მაგრამ თამაშ ნენელა აგებს. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს კარგად დაიწყეს, როცა მე არ ვიყავი, ყველაფერი მაინც რიგზე არის. მადლობა, მადლობა. არაფრის, უბრალოდ დამაფოლოვეთ მეგობრებო მანამდე გამოუშვით ლაიქები. ესე იგი, ყველაზე აი ამ მარცხენა სიაში ტოპ ლაიქი, ლაიქების რაოდენობა ვისაც ექნება ყველაზე მეტი სტრიმის ბოლოს ეკუთვნის გიფთი, ეკუთვნის სკინი, რა გიფთი? კიდე როგორ შეგიძლია გიფთი სკინი აიღო, დამავიწყდა. როგორ შეგიძლია კიდე სკინი აიღო? სად კაობა მიდის? სად კაობა მიდის blue team-ის მხრიდან? ემალებიან. ესე იგი, ელდერი გამოვიდა და ნახე, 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 ოპა, დაიჭირენ ეგრევე დაიჭირეს next-ი. საათი ამბესა გადარჩა. გადარჩა, თუმცა მოკლეს, ბოლოს, ბოლომდე მაინც მოკლეს. შევიდა და იქ ვისკლავენ ის ნაუტილუსი არის, ნაუტილუსი რაღა იყო და ჯაქსი მოკლა ვეინი არის ყველა საინტერესოა აქ, ვეინი მოკლა, ერთი მოკლა, ორი მოკლა, სამი. საინტერესო იხილება აქ რიფტზე და მოიგო. ვეინმა მოიგო ეს ფაითი, მეინ გაიტანა ამასობაში. ძალიან გაუტა, ვეინმა, მაგრამ მოიგო ეს ფაითი და მაგრამ მაინც მოიგო ფაითი. კი, არ ჯერ არ არის ყველაფერი დამთავრებული, ერთი კიუ და მოკვდებოდა, 1 2 3 3 კაპიტანი, ვეინი არის კლაუნი და 1 2 3 და იეს, ნაის, პენტაქილ მეგობრებო, პენტაქილი მეოთხედფინალში. კროკზე დაიხილა ხო? ხო. ბრავო, ეს ვეინი უკვე ძალიან დიდი პრობლემა გახდა და მე ამას ჰაილაითებში ვწერ ეგრევე. ჯუზოს პენტაქილი ჩემპიონატზე მეოთხედფინალში მეგობრებო. კი, პენტა იყო. ესე იგი, მე გითხრათ რომ ჯუზოს ვეინი არის broken, ჩემი აზრით broken-ი არის, bro, რა მაგარი არის მართლა. წამოვიდა ტელეპორტით ამბესა. აი აქ აქვს შესაძლებლობა რომ ეს ეს თუ აიღეს და ისინი თუ შემოვიდნენ, ეს არის ელდერი უკვე ერთი მოკვდა. აჰა, ელდერი არის. Yes, ერთი მოკვდა, ორი ეგრევე გააქრეს, ორი დრეიკი, ორი ერთია დრეიკებში, სოული არავინ არ ეღო, მაგრამ ელდერი აქვს უკვე. ოკეი. კავკასიონს აღებული და ელდერი აქვს და მიდიან ბარონზე. 2-0. დასტაქარ, ბრო, შენ ლაიქებზე გეტყობა რომ საკმაოდ მონდომებული ხარ. სხვასაც მიეცი ცოტა შანსი. ცოტა ხანი შეისვა. ხუმრობ. ჯერ მასტერამ კვადრა გააკეთა. ჯერ არანაირი GG მეგობრებო, ჯერ არანაირი GG. ეს აქვს შანსი აქ blue team-ს რომ ცოტა ქვემოთ ჩამოწირო, ნახოთ რა ხდება blue team-ი როგორ მოიწევს. აქვს შანსი blue team-ს რომ არ მოიწევს, ვაფშე ახლოს არ მოდიან. დაუთმო blue team-მა ეს ბარონი. დაუთმო blue team-მა ეს ბარონი. სწორი. ჯერ არანაირი GG bro, უკვე ისეთი რომელი წუთი არის, უკვე 20 წუთი არის, მერე უკვე late game-ი დაიწყება, თუ არ დაიწყო უკვე და წესით ელდერი აქვს რაც. ვერ მივლა, კი, სწორი არის, მართალი ხარ ბრო, მაგრამ იქ ფლეში, დეში ზინზაოსგან, ო, ეს უკვე დაფორსეს ფაითი, იმიტომ რომ ელდერი აქვს red team-ს, ცოტათი შეიძლება ბარონიც აქვთ. შეიძლება გაინტინონ ეხა blue team-მა red team-ს. ნაისუ, ნაისუ, GG. ერთი თავერი გააქრეს. არ დაიჯეფება ეს საბა ბარტლაძე იძახის, ო, ნაის, ნახოთ. შევხედოთ. აი, ამ დროს ჩვენ რენკდის თამაშებში ვერასდროს ვერ ვაფინიშებთ ხოლმე. ვნახოთ ეხა red team-ი როგორ დააფინიშებს Elder Baron-ით ამ ყველაფერს. 30 წამი აქვთ, სანამ Elder-ი გაუტა, ორიანამ დაუტა, მაგრამ აქ ტავერს ქვეშ ბრძოლობენ. კამილის ულტი, შევიდა ზინზაო, შევიდა მორდეკაიზერი, red team-ი რა ხდება, ოთხკაციანი ნოკაპი ალისტარისგან, კვდება ალისტარი და ჩემი აზრით დაიდეფა ეს. მომეწინა. არა. აჰა, ნაისუ, ნაისუ, ვეინი თავის საქმეს აკეთებს და დამთავრდა თამაში. დამთავრებულა თამაში. და კარგია რომ ხედავთ რაც ხდება და დაამთავრეს თამაში და რა ვერ მოკლეს. მართალი იყავით მეგობრებო, მართალი იყავი და კავკასიონმა 2-0 მოუგო სამოთხის სუნს. ვა, რა საინტერესო გამარჯვება. ესე იგი ფინალში გადავიდა კავკასიონი. გადის ეგრევე ფინალში. ძალიან კარგი იყო. ვულოცავთ კავკასიონს. აჰა. კარგი იყო. საღო ბრო, აბა ჩემები რას იზამენ, ჯუძომ რა ქნა თავის. საღო მეგობრებო, მართლა მაგარი კონტესტი იყო. ლაიქები არ გააჩეროთ მანამდე. მეორე ადგილი, აუ. მე ისე საინტერესოდ ცდილობენ ლაიქების დაგროვებას, რომ მოდი ესე გავაკეთოთ ბასილევს რა სიტყვი. მეორე ადგილზედაც დაუგიფტოთ ვინმე სკინი, არა? SVP ნამდვილად, ჰა? ლაიქების მეორე ადგილზეც დაუგიფტოთ სკინი, არა? იმიტომ რომ პირველს ვერავინ ვეღარ ერკინება და მეორე არის სულ ესე რა სიტყვი? დავაი. მეორე ადგილსაც უგიფტავთ სკინს, მეგობრებო. მეორე ადგილოსანსაც ლაიქებში სკინი. და ქაშთა მეორე ადგილოსანს. ნახე როგორ ჯერ იგებდნენ, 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 მაგრამ კავკასიონი სამოთხის სულ. სპიგრაფით. აი აქ ამოქაჩა ბუთიმა, მაგრამ არ შეანელოთ ლაიქები, მეორე ადგილოსანსაც ეკუთვნის სკინი მეგობრებო. ავტო.